არსებობს ადგილები, რომლებიც ჩვენს თვალწინ იმალება. ტყისბნელი საფარი, ხეებისა და ბუჩქების მწვანე სიმრავლე. საუკუნეთა სიმშვიდეში ჩაძირული მიწა. ეს ყველაფერი თითქოს ბუნებას ეკუთვნის, მაგრამ მის ქვეშ რაღაც დიდის და დავიწყებულის გულისცემა ისმის. ის, რაც ერთი შეხედვით უბრალოდ ხშირი ტყეა, შესაძლოა წარსულის უჩინარი სუნთქვა აღმოჩნდეს. უდიდესი ნაქალაქარი, რომელიც ფოთლებმა დაავიწყეს ადამიანებს. ეს უზარმაზარი, შუა საუკუნეების დაკარგული ქალაქის სამშვილდის ისტორია. თუ საწუთრო მან დამამხოს ყოველთა დამამხობელმან, ღარიბი მოვყდე, ღარიბად ვერ დამიტიროს მშობელმან, ვეღარ შემსუტრონ დაზრდილთა და ვერც ამისან დობელმან, მუნ შემიწყალოს თქვენმან ვეგულმან მოწყალემულ მობელმან. აქვს საქონელი ურიცხვი ვერ ვისგან ანაწონები, მიეც ლახაკთა საჭურჭლე, ათავისუფლე მონები, შენ დაამდიდრე ყოველი ობოლი არასიმხონები, მიხცვიან, მომიგონებენ, დამლოცვენ, მოეგონებ. სამშვილდე ჯერ კიდევ ქვის ხანაში იყო დასახლებული. ძველი წელთა აღრიცხვით პირველ 1000 წლებში ის უკვე მნიშვნელოვანი ციხე-ქალაქი იყო და შემდგომში ქრისტიანული ეპოქის ერთ-ერთ საყრდენ ცენტრად ჩამოყალიბდა. მიუხედავად იმისა, რომ არქეოლოგიური კვლევები გვიჩვენებს მრავალშრიან ცივილიზაციას, სამაროვნებს, ტაძრებს, ციხესიმაგრეებს, ნაქალაქარ კლდეებს, ჩვენ ამ ეპოქის ცივილიზაციაზე უკვე ვისაუბრეთ. ამიტომ ამჯერად შემოგთავაზებთ უშუალოდ სამშვილდის დაკარგულ ქალაქს, რომელიც თავისი გრანდიოზულობით მსოფლიოს არც ერთ სხვა ისტორიულ ნაქალაქარს არ ჩამოუვარდება. ქალაქი, რომელშიც ახლა ჩვენ შევაბიჯებთ, უძველესი და უდიდესია. ეს არის დაკარგული ქალაქი, ჯუნგლებში ჩაფლული ქალაქი, რომელიც ნამდვილი მეგაპოლისია. ქართლის ცხოვრების მიხედვით ის ქართველი ერის დამაარსებელმა ქართლოსმა შექმნა, თუმცა არქეოლოგიურ გათხრებს გაცილებით უფრო ადრე მივყავართ, დაახლოებით 5000 წლით. აი ახლა ჩვენ მივუყვებით ამ ქალაქის მთავარ ქუჩას. ეს არის მე-12 საუკუნის ქუჩა, რომელიც მთლიანად სამშვილდის კომპლექსს, როგორც დღეს ჩვენ მას ვეძახით, მთავარ მაგისტრალად მიუყვება. და მე მინდა გაჩვენოთ ახლა თუ როგორ იყო შემოზღუდული თითოეული უბანი, არა თვითონ ქალაქი, რომელსაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი გალავანია ერთყა გარს, არამედ თითოეული უბანი საკმაოდ დიდი გალავნებით იყო გარშემორტყმული და აი ეს არის ერთ-ერთი გალავანი, რომელსაც ახლა მე თქვენ გაჩვენებთ. აი ნახეთ უბრალოდ როგორი გრანდიოზულია და ესეთი გალავნები თითქმის ყველა დასახლებას ჰქონდა ამ ქალაქში. სამშვილდე იხსენიება ჯერ კიდევ ალექსანდრე მაკედონელის საქართველოში ლაშქრობასთან დაკავშირებით. მე-13 საუკუნეებში სამშვილდე თბილისის საამიროს ექვემდებარებოდა, ხოლო მფლობელები ნათესავით პიტიახშნი იყვნენ. მე-19 საუკუნის ბოლოს სამშვილდეს ანისის სამეფო დაეუფლა. მე-10 საუკუნის დასაწყისში ტაოს ერისთავი გურგენი შეეცადა სამშვილდის განთავისუფლებას, მაგრამ უშედეგოდ.
აი ეს არის ამ დაკარგული ქალაქის ქუჩების დაგეგმარება. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ საკმაოდ მჭიდრო დასახლება იყო, იმიტომ რომ ორივე მხრიდან ამ ქუჩას მიუყვება ეს გალავანი და მის მიმდებარედ არის ძალიან ბევრი სასახლეები, ციტადელები, კომპლექსი მოკლედ მთლიანად და ეს ქუჩა აი ესე მიდის ბოლომდე და შემდეგ იშლება კიდევ და შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად დაქსელილი იყო ეს ქალაქი მსგავსი ქუჩებით, რომლის მთლიანად დათვალიერებაც 2 ან 3 დღის განმავლობაში შეუძლებელია ფაქტობრივად. წარმოიდგინეთ, რამდენად დიდი ქალაქი იყო ეს. შეიძლება ნოეს კიდობანის ვარიანტიც იყოს, იმიტომ რომ აი აშკარად აი რაღაც გემის ფორმა აქვს აქეთ მხარეს და აი აქეთ კიდე კიდობანის ვიზუალი აქვს მანამ. ეს მე-12 საუკუნის ეკლესიაა და მსგავსი ეკლესიები საქართველოს ტერიტორიაზე მრავლადაა, მაგრამ ის რაც მის შიგნით ინახება, გაცილებით უფრო ძველი საუნჯეა. შევედით და ვნახოთ ახლა. ეს ქრისტიანობამდელი მეჰირია, რომელზეც სომხური წარწერა გვაქვს. თუმცა ეს ქვა გაცილებით უფრო ძველია და სულ სხვა ცივილიზაციას ეკუთვნოდა. როდესაც ქრისტიანობა შემოვიდა, მან აითვისა სხვადასხვა წარმართული კულტები, მათ შორის ეს მენჰირიც და ზოგადად ასე ხდებოდა. ქრისტიანობის გავრცელების პროცესში მრავალი წარმართული სალოცავი და კულტურული ადგილი გადაკეთდა ქრისტიანულ ტაძრებად ან წმინდა ადგილებად. ეს არ ეხებოდა მხოლოდ შენობებს. ქრისტიანებმა აითვისეს უკვე არსებული სალოცავები, წმინდა ხეები თუ ქვები და მიანიჭეს მათ ახალი მნიშვნელობა ქრისტიანულ კონტექსტში. აი ეს სომხური წარწერა გვიამბობს იმ ეპოქაზე, როდესაც მე-10 საუკუნეში ეს ადგილი კვინიკიანთა დინასტიას ჰქონდა დაპყრობილი. საუკუნის ბოლოს კი მეტიც მთლიანად ეს სამშვილდის ტერიტორია ტაშիր-ძორაკეთის დედაქალაქადაც კი გამოცხადდა. ამის გამო ქართულ წყაროებში მეფე დავითი, სომეხთა მეფე დავითი იხსენიებოდა სამშვილდარად. $1001 წელს სამშვილდე დაიპყრო ანისის მეფე გაგიკ პირველმა. 1064 წელს სომეხთა მეფემ კვირიკე მეორემ ტაშիր-ძორაკეთის სამეფო ცენტრი სამშვილდიდან ლორეში გადაიტანა, რადგან ის ბაგრატ მე-6-ემ დაიბრუნა. ამ პერიოდში კიდევ უფრო გაიზარდა სამშვილდის სამხედრო პოლიტიკური მნიშვნელობა. ქვემო ქართლის მრავალი ციხესიმაგრე ცნობდა მის პირველობას. მე-11 საუკუნეში სამშვილდე ოსმალების ხელში გადავიდა და საბოლოოდ ეს ქალაქი მაინც
დავით აღმაშენებელის დასაბრუნებელი გახდა. ახლა ჩვენ მივაბიჯებთ ადრეული შუა საუკუნეების ქუჩაზე. და აი ამ ქუჩების მიმდებარედ, როგორც გითხარით, არის სიმაგრეები. აი ეს ერთ-ერთი მათგანი გახლავთ და მინდა დააკვირდეთ აი ამას. ეს ქვები, რასაც ახლა ჩემს ფეხქვეშ ხედავთ, ამ სასახლის ნანგრევებია. ანუ ჩამოშლილია ეს სასახლე და ამის ქვემოთ კიდევ არის სართულები. სავარაუდოდ ეს ჩვენ უნდა ვიყოთ ახლა მეორე სართულზე. რა თქმა უნდა, ბევრია ძალიან ასეთი ციხესიმაგრე და დღეს ნაკლებად არის ეს ციხესიმაგრეები შესწავლილი. ვინ იცის, რამდენ საიდუმლოებას ინახავს კიდევ ეს ნაგებობები. გავაგრძელოთ ახლა ჩვენ ქალაქის მდიდარი უბნისკენ სვლა. ისევ ამ საოცარ და უძველეს ქუჩებს მივუყვები და ვფიქრობ, რაოდენ დიად ისტორიასთან გვაქვს საქმე. ვინ იცის, რამდენი ჯარისკაცი გავლილა ამ ქვაფენილზე. და იქნებ აქვე, ამ სახლის კუთხეში, სადაც ახლა მხოლოდ ნანგრევი და ჭრდილია დარჩენილი, ჩვენი წინაპარი სიცოცხლეს ეჭიდებოდა ალყაში მოქცეულ ქალაქში. ამ ფიქრებში მივდივართ ამ ადგილის შიგნიდან ჩაკეტილ დროის კედლებთან. ეს არის ციტადელი, გახევებული ბრძოლების ხერხემალი. ამ ქალაქის რკინის გული. ეს ციხე ორივე მხრიდან კეტავდა როგორც ხრამის ხეობას, ასევე ჭივჭავის ხეობას. 1440 წელს ამ ადგილას საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე საშინელი დღე დადგა. ჯაჰანშაჰმა ეს ადგილი მოპარვით აიღო და აქ გამაგრებულებს საშინელი დღე აწია. აი სადაც ახლა მე ვდგავარ, ზუსტად ამ ადგილას. მან 1500 ადამიანს თავები დააყრევინა და მისგან არც მეტი, არც ნაკლები მინარეთი ააგო. ამ ქალაქში გამაგრებულები დაახლოებით 10,000-მდე კაცი საერთოდ უცხო ქვეყანაში გადაასახლა. ეს ფურცელი საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანია. წავედით და ვნახოთ შიგნით რა ხდება. მას შემდეგ, რაც საქართველოს მეფე ალექსანდრე პირველმა მტკიცეუარი განუცხადა მორჩილებას და ხარკის მიცემაზე, ჯაჰანშაჰმა საღვთო ომის საბაბით ორგზის ილაშქრა საქართველოში. ჩვენ მოვიპოვეთ აქამდე ნაკლებად ცნობილი ტექსტი სათაურით იოანეს გადამწერი ჯეჰან შაჰის მიერ 1440 წელს სამშვილდის აღების შესახებ. აი რას წერს მემატიანე. დეფხისში, ანუ დღევანდელ თბილისში მისულმა თურქმენებმა
დააქციეს, გაანადგურეს და გადაწვეს ქალაქი. დაანგრიეს ყველა მისი ეკლესია. შემდეგ ის მივიდა და ალყაში მოაქცია ქალაქის სამშვილდე 40 დღის განმავლობაში, ბზობის დღესასწაულიდან ჩვენი ქრისტე ღმერთის ამაღლებამდე. ქრისტიანებმა კი თავიანთ დაწყევლილ მეფეზე დაამყარეს იმედები, რომ იგი მათ დასახმარებლად გამოეშურებოდა და ურწმუნოთა მიერ მოყენებული ტანჯვისგან იხსნიდა. მაგრამ მეფე მათზე არ ზრუნავდა და საკუთარი თავის გადარჩენა ამჯობინა. ამიტომ შიმშილითა და წყურვილით გატანჯულმა ქალაქის მცხოვრებლებმა უგულებელყვეს ციტადელის დაცვა. და საიდუმლო გვირაბით გასულები ჯაჰანშას შეპირდნენ შემოყვანას. მან ცრუდ და მოტყუებით დაიფიცა შემოქმედი ღმერთი, რომ არაპირებდა მათთვის ზიანის მიყენებას ან მათ დახოცვას. და ერწმუნეს მისი ფიცი და გააღეს კარიბჭე ქალაქისა და გადასცეს მას. მაგრამ მან ყველა გამოასხა ქალაქის გარეთ და გასცა ბრძანება 3 დღის განმავლობაში მათი წამებისა და გაძარცვის შესახებ. და მაშინ ურწმუნოთა სიმრავლე מחვილებით ხელში ყოველი მხრიდან შემოერტყა მათ. და ამ დროს 2 ძლიერმა ახალგაზრდა ვაჟკაცმა მოწამემ ყოველგვარი შიშის გარეშე ხმამაღლა შესწახა. თქვენი მაჰმადი წყეულია, ჩვენ ქრისტეს მოწაფეები ვართ. მყისვე დახოცეს 2 მოწამე მრავალი ისრით. მათ მოკლეს 1000-ზე მეტი, რომელთაგან 40 ბერი, მღვდელი და დიაკონი იყო. მათმა მოთქმამ დედამიწა შეადრწუნა და ანგელოზები გააოცა ზეცაში. აი ნახეთ, როგორი სქელი თავდაცვითი კედლები ჰქონდა ამ ციტადელს და ორივე მხრიდან კეტავდა როგორც ჭივჭავის, ისე ხრამის ხეობას. და თქვენ ნახეთ რამ სიმაღლე ხრამია აქ. ციხე ფაქტობრივად მიუდგომელი იყო და ჯაჰანშახს ამის აღება რა თქმა უნდა გაუჭირდებოდა. მემატიანე წერს, რომ მან მოპარვით აიღო ეს ციხეო. გავაგრძელოთ ახლა მოგზაურობა ამ ციტადელში. ძალიან ბევრ საინტერესო რამეს ვნახავთ კიდე. რა თქმა უნდა, როგორც მთლიანად სამშვილდის ქვეყანად წოდებული ტერიტორიის, ისე ამ მჭიდროდ დასახლებული და კარგული ქალაქის ტერიტორიაზე უძველესი, ჯერ კიდევ ენეოლითური და ბრინჯაოს პერიოდიდან სახლობდნენ ცივილიზაციები. აქ წარმოებს არქეოლოგიური გათხრები 2015 წლიდან, რომელსაც არქეოლოგი დავით ბერიკაშვილი ხელმძღვანელობდა და ძალიან ბევრი და საინტერესო აღმოჩენებიც გაკეთდა. შემოვდივართ ციხესიმაგრის ინტერიერში. ეს არის ერთ-ერთი შემოსასვლელი. და როგორც არქეოლოგიური გათხრებით დგინდება, ეს ადგილი უნდა იყოს ჯარისკაცების სადგომი წერტილი, სადაც ისინი ბანაკდებოდნენ და აი იქით გადასასვლელია, საიდუმლო გასასვლელი ერთგვარი, საიდანაც შეიძლებოდა გადასვლა ჭივჭავის ხეობის დასაცავად. აი ამ გადასასვლელიდან ახერხებდნენ გადასვლას, რომელიც ახლა გაუვალ მდგომარეობაშია.
აბანოს სამხრეთ-აღმოსავლეთით ჩატარებული გათხრებისას გამოაშკარავდა საკმაოდ ძლიერი კედლები, რომლებიც სამხრეთიდან ჩრდილოეთისკენ იყო გადაჭიმული. კვლევებმა აჩვენა, რომ ეს კედლები მოგვიანებით ხელახლა გამოუყენებიათ. მათ შორის სხვადასხვა სათავსოები აუშენებიათ და ტერიტორია ქვის დიდი კვადრებითა და ფილაქნებით თაუგიათ. სავარაუდოდ ეს მშენებლობა და გადაკეთება ციხის არსებობის ბოლო ეტაპზე მოხდა და დიდი ალბათობით დაკავშირებულია აბდულა ბეგის მიერ სამშვილდის ციხეში განხორციელებულ სამშენებლო სამუშაოებთან. ეს არის შუა საუკუნეების აბანო და როგორც იმ ეპოქაში შუა საუკუნეებში ითვლებოდა და გავრცელებული იყო მთელს აღმოსავლეთში ეს აღმოსავლური სტილი. აი გუმბათებს რო დააკვირდეთ, ძალიან მარტივად შესამჩნევია ეს აღმოსავლური აბანოს არქიტექტურა. და ზოგადად ნახეთ მილებიც როგორც ჩანს ამ ადგილას. მსგავსი ტიპის აბანოები, ახლა თქმა უნდა, ახლა ასეთი მდიდრული უბნისთვის არ არის უშვეულო, მაგრამ ჰქონდათ პატარა ციხეებსაც. ჩვენ ისე ვაგრძელებთ მოგზაურობას ამ ქალაქში, მოუყვებით აი ამ მთავარ ქუჩას და ვაპირებთ, რომ ქალაქის ბოლოში გავიდეთ. ირგვლივ სულ ასეთი ნაგებობებია, საკმაოდ დიდი სასახლეები და მივდივართ ახლა გრანდიოზულ ეკლესიასთან, რომელსაც აუცილებლად გაჩვენებთ, თუმცა ეკლესიის იქითაც გრძელდება კიდევ ქალაქი. გამოჩნდა ეკლესიის ნაწილი, როგორც ხედავთ. შეხედეთ უბრალოდ, როგორი საოცარი და გრანდიოზული შენობაა. წავედით ახლა, მივიდეთ უფრო ახლოს და ახლოდან გავიცნოთ ეს შენობა. ეს არის ამ დაკარგული ქალაქის მთავარი კათედრალი, სამშვილდის სიონი, რომელიც გარდა თავისი გრანდიოზულობისა უზარმაზარი წარწერით არის ცნობილი, რომელიც მთელს პერიმეტრზე მიუყვება ეკლესიას.
აი ეს არის ის ცნობილი წარწერა, რომელიც ამ კედელს თლიან კომპლექსს მიუყვება წრიულად. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გრძელი წარწერა, რაც კი შესრულებულა ქართულ ხუროთმოძღვრების ძეგლებზე. აქ ეს რა თქმა უნდა ძველი ქართული დამწერლობით არის შესრულებული და ფრაგმენტულად წარწერის დაზიანებიდან გამომდინარე იკითხება რამდენიმე ფრაზა. ერთ-ერთი ნაწილით ჩვენ ვგებულობთ თუ ვინ იყვნენ ამ ეკლესიის ამშენებლები. ეს გახლდათ საძირკველის დამგებლები, ბერძენი იმპერატორები, კონსტანტინე ბერძენი, ერთ-ერთი მათგანი, სხვადასხვა ავტორი ამ ეკლესიის ისტორიას ათარიღებს და მის აშენების ისტორიას ათარიღებს სხვადასხვა საუკუნით. წარწერის ძლიერი დაზიანების გამო თითქმის შეუძლებელი ხდება მისი რამდენადმე სრულად აღდგენა და სწორედ დათარიღება. ამით აიხსნება ის, რომ სამეცნიერო ლიტერატურაში ამ წარწერას სხვადასხვაგვარად ათარიღებენ. მაგალითად მარი ბროსე ამ წარწერას 1313 წლით ათარიღებს. ექვთიმე თაყაიშვილი 958 წლით. გიორგი ჩუბინიშვილი მე-7 საუკუნით, სარგის კაკაბაძე 778 წლით, ლევან მოსხელიშვილი 777 წლით. ნოდარ შოშიაშვილი მე-10 საუკუნის 50-იანი წლებით. აი ჩვენ ამოვედით ახლა ციტადელის მთავარ კედელზე, საიდანაც ძალიან კარგად იშლება და ძალიან კარგად ჩანს მასშტაბები ამ ქალაქის, რომელიც მთავრდება აი ამ კონცხის დასასრულთან და იწყება სადღაც ხრამის და ჭივჭავის ხეობის შესართავებთან. ეს არის ჩვენი ბოლო გაჩერება, მაგრამ ისტორია რეალურად აქ არ მთავრდება. თუ ნამდვილი საიდუმლოება და ნამდვილი მისტიკა გვინდა, კოსმოსური კალენდარი და კოსმოსური დრო გაცილებით უფრო ადრე უნდა გადავახვიოთ და უნდა ჩავიდეთ დაახლოებით 5000 წლის წინანდელ ეპოქაში, ენეოლითურ ხანაში. Joy.